გაუმართავი ხმის აპარატურა, კლიმატური პირობები და გზა თბილისიდან ქუთაისამდე. ამ გართულებების თავიდან ასაცილებლად საკომიტეტო სხდომები და ამომრჩეველთან შეხვედრები თბილისის პარლამენტის შენობაში გაიმართება. მართველი გუნდის გადაწყვეტილება ზედმეტ ფუფუნებად მიიჩნევს უმცირესობა. მხარების არგუმენტები მართა არდაშელიეს რეპორტაჟში. Უკვე მეორე დღეა ქვეყნის საკანონმდებლო ცხოვრებას ტექნიკური პრობლემები აფერხებს. ხმის აპარატურის გაუმართაობა ქუთაისში სამუშაო პირობების დაწუნების და დედაქალაქში დაბრუნების კიდევ ერთი მიზესი გახდა. პარლამენტის აპარატის უფროს მიმართავ ჩატარდეს სამსახურებრივი გამოძიება რა ხდება ამ დარბაზში. საგაზაფხულო სესია დასრულდა, თუმცა ამ შენობაში დეპუტატები სამკვირაში ისევ დაბრუნდებიან, იმისათვის რომ პოლიტიკური შემოდგომა გახსნილად გამოაცხადონ. მართველი გუნდის გადაწყვეტილებით ქუთაისის პარლამენტის შენობას მხოლოდ პლენარული სხდომების ჩატარების პრეროგატივა რჩება. განხილვები კომიტეტის დონეზე თბილისში, პარლამენტის განახლებულ შენობაში ჩატარდება. თელრი ღონისძებებს, ასაც პარლამენტი ზოგადად ახორციელებს, მათ შორის მოქალაქეებთან შეხვედრა და ზოგადად საპარლამენტო ცხოვრება და მუშაობა, ეს იქნება ძირითადად თბილისში. პარლამენტის მშენებლობაზე აუდიტის ანგარიშის მიხედვით $300 მილიონზე მეტი დაიხარჯა. რუსთაველზე ძველი საკანონმდებლო ორგანოს განახლებაში კი სხვადასხვა მონაცემით 6 მილიონი. მართველი გუნდის აზრით ბიუჯეტს ასევე ტვირთა დაწვევა, პარლამენტის თანამშრომლების გადაადგილება თბილისიდან ქუთაისში. 800 კაცი მუშაობს აპარატში, რომლებიც წინდაუკან დადიან. ამ შემთხვევაში 80% აპარატის თანამშრომლები წინდაუკან აღარევლიან და ექიმი იქნებიან ერთ სამუშაო ადგილზე, ანუ თბილისში. შეგიძლიათ მიულოცოთ უმრავლესობას, რომ მათ ორი კაბინეტი ექნება დღეიდან, დასავლეთ საქართველოში იქნება ქუთაისში მათი კაბინეტი, აღმოსავლეთში თბილისში, მე შეიძლება ზღვისპირადაც იყოს რაღაცა მოსაზრებები. საპარლამენტო აქტიურობის შენელება არ მოსწონთ ქუთაისელებს. კონსტიტუციაში საპარლამენტო დედაქალაქის წოდების გაჩენისთანავე ადგილობრივებმა დამატებითი შემოსავალი მიიღეს. ქალაქი უფრო ამოძრავდა, მოქმედი გახდა, მოთხოვნადი გახდა და რა თქმა უნდა ეს ეკონომიკური თვალსაზრისითაც, ფინანსური თვალსაზრისითაც ძალიან მნიშვნელოვანია. გაიხსნა მრავალი ახალი კაფე, ბარი და ჩემი აზრით პარლამენტის გადატანის შემთხვევაში აღარ იქნება მომხმარებელი, აღარ დარჩება ამის მომხმარებელი. კონსტიტუციონალისტების აზრით საკომიტეტო სხდომების ქუთაისის ნაცვლად თბილისში ჩატარება ქვეყნის მთავარ კანონს არ ეწინააღმდეგება. თუმცა ამ ეტაპზე მედიისთვის ხელმისაწვდომი არ არის დოკუმენტი, რომელიც განსაზღვრავს, რამდენად გაზრდის საპარლამენტო ხარჯებს ორი შენობის შენახვა.